ყველა პირდაპირ ეთერში გავა სფერო ჰოლდინგის ტიხარი, რაც ნიშნავს იმას, რომ რამდენიმე წამში გიგა თვაური შემოგვერდება ძალიან საინტერესო სტუმრით. გადაცემის გენერალური სპონსორია სფერო ჰოლდინგი. გიგა, მოგესალმები. მოკლედ ძალიან საინტერესო თემა გაქვს დღეს შერჩეული და ძალიან საინტერესო სტუმარი ხავს სხვათა შორის. მოგესალმები, სანდრო, მადლობა. წარდგენისთვის და ყველაფრისთვის დღევანდელი ჩვენი თემა არის MŠP, მთლიანი შიდა პროდუქტი. ჩვენს მაყურებელსაც რომ აუხსნათ, რომ ცოტა გავარკვიოთ რა არის MŠP. MŠP არის ერთგვარი ინდექსი, რომელსაც ითვლიან ეკონომისტები წლიდან წლამდე. ეს ერთგვარად პერ კაპიტა, ანუ ერთ სულ მოსახლეზე GDP-ს რაოდენობით ფაქტიურად ეკონომისტები ადგენენ თუ რა მდგომარეობაშია ქვეყნის ეკონომიკა. ესე მარტივად რო ახსნა, მონაცემებს მოვიყვანდა, სხვათა შორის გვაქვს ისევ როგორც ინფოგრაფიკა, კი ბატონო, ინფოგრაფიკები და სტუმართან ერთად რა თქმა უნდა გავივლით ყველა და დავადგენთ სადვართ და სად გვინდა რომ ვიყოთ და სად მოვიდეთ გამიმართულებას. მოკლედ, წლევანდელი წლის პირველ კვარტალში MŠP-ს მოცულობა მიმდინარე ფასებში 14.4 მილიარდ ლარს გაუტოლდა. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდა 15%-ამდე არის. ზუსტად რომ გითხრათ 14.9%. და მთლიანი შიდა პროდუქტის დეფლატორი გაიზარდა 8.7%. დეფლატორიც რომ აუხსნათ, არის ერთგვარი ფასების ინდექსი, რომელიც გვიჩვენებს თუ რამდენად გაიზარდა ფასები ადგილობრივი წარმოების საქონელსა თუ მომსახურებაზე. მთლიანი შიდა პროდუქტის დარგობრივ სტრუქტურაში ყველაფერში ზრდა არის ფაქტიურად. გამოირჩევა ვაჭრობა 15%-ამდე. გვაქვს ინფოგრაფიკა თუ შეიძლება რეჟისორ რომ შემდეგი თუ შეიძლება შემდეგი ინფოგრაფიკა რომ დავანახოთ ჩვენს მაყურებელს უკეთესად. დაამუშავებელი, დიახ, მადლობა, დაამუშავებელი მრეწველობა არის 12%-ით. Ну, ასე შემდეგ, ну, მაყურებელი დაინახავს ინფოგრაფიკაზე სად რა და როგორ ხდება. მინდა რომ უკვე გადავიდეთ სტუმართან და სტუმართან ერთად ავხსნათ რა ხდება ჩვენს თავს ამ ზრდაზე, რატო ვეგზნოს ეს ადამიანები ჩვენ მოსახლეობა, რატო ვეგზნოთ ამ ზრდას. ჩვენი სტუმარი არის ბატონი კონსტანტინე მოსიძე, ეკონომისტი. აქვე მოგესალმები კონსტანტინე. გამარჯობა. არის მაგარი ის ხვათაშო. კი ბატონო, კი და მე აქვე მინდა ვთქვა, ეთერშივე მინდა ვთქვა, რომ ჩემს ეკონომიკურ შეხედულებებში მის შემეცნებით ვიდეოებს ძალიან დიდი, ანუ ხედვის მოცემაში ძალიან დიდი როლი მიუძღვის, ისთვისაც დიდი მადლობა მას. ხვათაშორის აი მეც მინდა აღნიშნო, რომ მე და კოტეს მრავალი წლის მეგობრობა გვაკავშირებს. შესაბამისად ძალიან გამიხარდა რომ დღეს ისენი რუბრიკის სტუმარია. კი ბატონო, კი. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. კონსტანტინე, რა მაინტერესებს პირველი შეკითხვა, MŠP იზრდება, ფაქტი აშკარად იზრდება, მაგრამ აშკარად არ არის ეს ინკლუზიური, იმიტომ რომ ხალხი ვერ გრძნობს ამას. ამას მეტყველებს უმუშევრობის და სიღარიბის დონეც. აგვიხსენეთ შეიძლება რასთან გვაქვს აქ. ზოგადად რომ დავიწყოთ, ანუ MŠP რა არის? ეს არის ქვეყანაში ნაწარმოები, პროდუქცია და სერვისი ჯამში. და ეს არის დათვლილი 1 წლის განმავლობაში. ну, რა თქმა უნდა, მაგალითად, თუ აშენდა სახლი და გაიყიდა სამშენებლო კომპანიამ, აშენა სახლი და გაყიდა, ეს ახალი სახლი შედის ამ MŠP-ს დათვლაში. და ძველი სახლი, რომელსაც, ну, მაგალითად, ვიღაცა ყიდის, რომელიც არის აშენებული 10-15 წლის წინ, ეს უკვე MŠP-ში იდეაში აღარ შედის. რაც შეეხება, რატომ ვერ გძნობთ ამ ზრდას? ჯერ უნდა ვთქვათ ის, რომ ჩვენ დავუბრუნდით წინა წლების მონაცემებს, ანუ კორონას პერიოდში როგორც იცით, გვქონდა ვარდნა და ჩვენ უნდა ჩავთვალოთ, რომ ეს ზრდა არის იმ წინა წლის პოზიციაზე დაბრუნება, ანუ ესეთი ჩავარდნა გვქონდა და ისევ იმ პოზიციაზე დავუბრუნდით. ამიტომ ეხა რაღაცა იმაზე საუბარი, რომ რაღაცა ფანტასტიკური უნდა ვიგრძნოთ, ხო, არ ამგონია, რომ მართებული იყოს, იმიტომ რომ რასაც გრძნობდით, რა ვიცი, 2019-ში, 2020-ში, საუბრობდით მაქსიმუმ ის ვიგრძნოთ და კიდე ერთი ფაქტორი არის, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ და ეს ფაქტორი არის ის, რომ შეიძლება MŠP ერთულ მოსახლეზე ჩვენთან იყოს $4,200, მაგრამ საშუალოდ ეს მაინც უნდა დავითვალოთ, ეს არის თბილისის მონაცემები რა. და თბილისში შეიძლება ცოტა მეტი იყოს, შეიძლება $5,000-ამდე, $6,000-ამდე იყოს და კიდე უფრო მეტი, მაგრამ სოფელში მცხოვრები ადამიანები საქართველოში არის დაახლოებით, რა ვიცი, 6ჯერ და 7ჯერ უფრო ღარიბი, ვიდრე თბილისში მცხოვრები ადამიანები და თქვენ ალბათ იცით, ესეთი ინდექსი არის ჯინის ინდექსი, რომელიც გვეუბნება, რომ რამდენად არის ეს GDP per capita გადანაწილებული ადამიანებზე თანასწორად.
ჯინის ინდექსაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. აი ჩვენთან არც თუ ისე სახარბიელო ჯინის ინდექსი არის, იმიტომ რომ ძირითადად ეს კაპიტალი არის თავმოყრილი თბილისში, მაინც და თუ მე შევხედავთ 0.18-ია. იქ არის სავალალო მდგომარეობა. კი ბატონო, ერთ სულ მოსახლეზე კონსტანტინე პირველ კვარტალში $1,250. მოდი, ანუ ეკონომიკის 15%-იანი ზრდა, ეხა ფაქტია ესე რიცხვებში, კარგი არის, მაგრამ ეს ხომ არის ეკონომიკური ტერმინი. მაგრამ მე მინდა უფრო აგვიხსნა ეს ყოველივე და კიდევ თუ შეიძლება აგვიხსნა მაყურებისთვის გასაგები იყოს, რა მოხდა ბოლო 2 წელიწადში, მარტივად რომ აგვიხსნა. ძალიან მარტივად და გასაგებად რომ ვთქვათ, აი ისეთ ადამიანებს რო აუხსნათ, რომელსაც თქვათ ეკონომიკური განათლება არ აქვს. პანდემიის დროს მოხდა ეკონომიკის გაჩერება და რატო არის ახლა ეს პრობლემა? Ну, ყველამ ვიცით რომ ეს პრობლემა, მაგრამ ან დეტალებში რო შევიდეთ, ადამიანური ენით რო აღვხსნათ, რატო არის პრობლემა? ზოგადად GDP რო იზრდება, ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ადამიანები აწარმოებენ პროდუქციებს და სერვისებს. ეს ნიშნავს იმას, რომ რაც მეტი პროდუქცია და მეტი სერვისი იწარმოება, ადამიანების კეთილდღეობა იზრდება. და როდესაც მე და თქვენ გვაქვს ამ ნაწარმოები პროდუქციის, შექმნილი ნაწარმოები პროდუქციის გაცვლის საშუალება, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მეტი სტიმული გვაქვს ისევ ვაწარმოოთ ის პროდუქცია, რაშიც ჩვენ სპეციალიზირდებით. მაგალითად, თქვენ მიყავთ გადაცემები, მე ვაშენებ პირობითად სახლებს. მე თქვენ ამ თქვენს გადაცემას რაღაცნაირად ყიდით, მე ვყიდი სახლებს, ფული გვაქვს და მე ამ ფულით ერთმანეთში ვცვლით სხვა პროდუქციასა თუ სერვისს. და ეს პროცესი ახლა მე რაც ახვწერე, ეს პროცესი თავრობებმა მთელ მსოფლიოში, არა მარტო საქართველოში, გააჩერეს. ანუ შეიძლება ბოლომდე არა 100%-ით არა, მაგრამ შეაფერხეს საკმაოდ. კი, ამან გამოიწვია ეკონომიკური ვარდნა. ის ვარდნა რის მერეც აი ახლა რო დაუბრუნდით ეს 15%-ი რო ამ 15%-მა რო დაგვაბრუნა იმ ნიშნულზე, აი ის ვარდნა ამოვიღეთ ახლა ესე ვთქვათ. კი ბატონო. კარგით, აუცილებელი საკითხავი კითხვა არის ეს, ამას ვერ გავექცევით, ყველაზე მეტად მე რაც მინდოდა რომ თქვენგან გამეგო, ევროკავშირის კანდიდატობა რას მოგცემს ეკონომიკურად და არ მიღება ამ კანდიდატობის სტატუსის რამდენად დაგვაზიანებს, აი რომ შეგვიჯამოთ. კანდიდატურა ან კანდიდატობამდე ვიტყვი რომ თუნდაც თვითონ ევროკავშირის წევრობა თავისთავად არნიშნავს ეკონომიკურ კეთილდღეობას, ესე აპრიორი რო ავიღოთ. იმიტომ რომ ევროკავშირშიც თუ შევხედავთ ჩვენ მათ წესებს და რეგულაციებს, არის შემაფერხებელი რაღაც გარემოებები და თუ ნორმალური მთავრობა ყავს, იქ უნდა გააკეთოს ეგრეთ წოდებული ჩერი ფიკინგი და ევაჭროს ევროპას, მოდით აი ამ წესებს ავიღებ, ამ წესებს არავიღებ და ისინიც მოდიან ამ ვაჭრობაზე როგორც წესი. ირლანდიასა და საფრანგეთში აბსოლუტურად განსხვავებული საგადასახადო სისტემა აბსოლუტურად. ევროკავშირის წევრობა არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც ზუსტად ის უნდა გააკეთო. შეიძლება ევაჭრო მათ. და თუ ნორმალური მთავრობა ყავს და თუ ეკონომიკურად განათლებული ადამიანი არის სათავეში, მან იცის რა წესი უნდა წამოიღოს იქიდან და რა წესი. ნუ თავისთავად ეს სტატუსი ინვესტიციების მოზიდვაში ყველა ვარიანტი. სტატუსი, კანდიდატობის სტატუსი რაც შეეხება, ეს ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა მეტი ბიზნეს ინვესტორი დაინტერესდება შენ ნით. ნიშნავს იმას, რომ შეიძლება მეტი გრანტი მოგცენ, შეიძლება მეტი სესხი მოგცენ. თუმცა სესხზე ვიტყოდი, რომ თლად აპრიორი კარგი არ არის, იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას, რომ შენ იღებს სესხს და მე ამ სესხის გადახდა უწევს შენ შვილს, რაც მორალურადაც რო შევხედოთ, თლად სწორი არ არის. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბოლო შეკითხვაც და არ მინდა თან რომ ანუ გადასემის რეგლამენტში მინდა ჩავატიოთ. Ну, ცოტა ისეთი ავანჭურულია, მაგრამ მინდოდა რაღაც განსხვავებულად დამესვა ეს შეკითხვა, იმიტომ რომ სხვა ეთერებში ისმის ხომ? ისმის, სხვადასხვა ფორმულირებით, მაგრამ რა სამრჩევას მისცემდი ეკონომიკის სამინისტროს? აუ, ძალიან საინტერესო პასაჟი. ყოველთვის იქნება ეს სამრჩევა. პირველი იქნება აუცილებლად დენაციონალიზაცია, ანუ აქტივების განკერძოება. ტრილიონობით აქტივი აქვს, რომელსაც სახელმწიფო აზის და არაფერს არ აკეთებს, ავიძაღლებით აზის და ეკონომიკურ საქმიანობაში არ არის ჩართული ეს აქტივები. ეს ერთი და არათუ არ არის ჩართული პირიქით, ანუ ჩვენ გვახდევინებენ ამის ვითომ შენახვის ფულს, ანუ იქ ვიღაცებს პაიპებს ასაქმებენ ხალხს, თავისიანებს ასაქმებენ და ვითომ ბჭყალებში ინახავენ ამ აქტივებს, რა ვიცი, მომავალი ვიღაც თაობისთვის. ეს ერთი. მეორე იქნება, რომ გადასახადები უნდა დაუწიოთ აუცილებლად, რის საშუალებასაც გვაძლევს ბიუჯეტი, ანუ
მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ დაუწიოთ გადასახადი, რომ კერძო სექტორის ხელში დარჩეს მეტი ფული და კერძო სექტორის ხელში მეტი ფული თურჩება, ეს ნიშნავს, რომ მეტ ინვესტიციაში გადაითარგმნება და შესაბამისად უკვე იზრდება GDP-ც. Და მესამე არის დერეგულაცია, რა თქმა უნდა. Ანუ ხალხს უნდა მიეცეს საშუალება გახსნან ნებისმიერი ის ბიზნესი, რომელიც მათ უნდა თუ რა თქმა უნდა სხვას არ აზიან. ძალიან დიდი მადლობა კონსტანტინე, მე ვეტყვი მაყურებელს, რომ ბოლო ცნობები დაახლოებით 50,000 შენობა არის სახელმწიფო შენობა ნაგებობა სახელმწიფო საკუთრებაში, რომელიც არის გაყინული, ის განიცდის ამორტიზაციასთან გრევას და დამატებით ეს მოსახლეობას ჩვენი ჯიბიდან გვიჯდება ამ ყველაფრის შენახვა და ეს ყველაფერი სასწრაფოდ განსაკერძოებელია. დიდი პრივატიზაციაზე რამხელა გადაცემა გვაქვს განსაკეთებელი და რამდენი გვაქვს სასაუბრო. სხვათაშორის მეგობრებო, მე გისმენდით და არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ აი გისმენდით და აი თქვენი ძალიან საინტერესო პასაჟებიდან გამომდინარე, მე ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ამ ქვეყანას აქვს მომავალი და რეალურად ამ ქვეყნის ეკონომიკური მომავალი ხართ თქვენ. აქვე მინდა მე ეხა შეგრებულად ვახსენე, რომ კოტესთან წლების მეგობრობა მაკავშირებს თქო და აუცილებლად ამ გადაცემაში ძალიან სისტემატიური დოზით ვიხილავთ ბატონ კონსტანტინე მოსიძეს. მე მიყვარს ხოლმე ეთერში სიურპრიზები, როგორც წესი, გიგამნუ ხო საერთოდ თავისი ამ შემთხვევაში კომპეტენციით და თავი აი ძალიან ძალიან მაგარი სატელევიზიო ჰაბიტუსით ყველანაირი ვარსკვლავი მოწყვიდა და მე არ მომერიდება ხოლმე მას უწოდო ამ გადაცემის სრულფასოვანი ვარსკვლავი. დიდი მადლობა. და მოკლედ ეს იყო სფერო ჰოლდინგის რუბრიკა ძალიან მაგარი სპიკერებით და ძალიან მაგარი პასაჟებით. ახლა რეკლამის დრო არის. ჩაულებრივი წამყვანით. ხო, მადლობელი. რეკლამის დრო არის, რეკლამის შემდეგ დავუბრუნდებით პირდაპირ ეთერში, ასე რომ არ გადართოთ, ძალიან საინტერესო ბლოკები გელით წინ.